საუბრობთ ხვალ 23 ნოემბერს გიორგობის დღესასწაულის აღსანიშნავად დაგეგმილ არაჩვეულებრივი მუსიკალური საღამოს შესახებ, რომელსაც მომღერლები ნოდიკო, ტატიშვილი და სალომე ბაკურაძე ცოცხალ ბენდთან ერთად შემოგთავაზებენ. საკონცერტო სამზადისის, მუსიკალური პროგრამისა და სხვა საინტერესო შემოქმედებითი სიახლეების შესახებ, გადაცემის სტუმართან ერთად, ნოდიკო ტატიშვილთან ერთად უნდა ვისაუბროთ, რომელიც პირდაპირ ეთერში უკვე ხაზზეა. ნოდიკო, გესმით ჩემი ხმა? კი, დილამშვიდობისა, მოგესალმებით და კეთილი იყოს ჩემი ფეხი ამთენია დილას თქვენსა. დილამშვიდობისა. თქვენ და მთელ საქართველოს და ვინც ახლა გვისმენს, ბედნიერ დილას და ბედნიერ დღეს უსურვებ. ასევე, ნოდიკო, ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებ და დიდი მადლობა, რომ გამონახეთ, რომ ვიცი, რომ სულ ცოტა დროა დარჩენილი კონცერტის დაწყებამდე, ხვალ იმართება 23 ნოემბერს. მე გამონახავდი ყოველთვის, უბრალოდ დაემთხვა არაჩვეულებრივად, დილის ესერი მქონდა, მთავარზე იქიდან გამოვედი და თქვენ 15 წუთში დაეხეთ, და გამაგვიძებ და ახავე. ძალიან კარგი მიხარია. კიდევ საფრთხილოდ უნდა ვთქვა, რომ მიყვარს დილი, უფრო სწორად დილი მიყვარს, თორე ახლა ძილზე დიდად არგიშტი. შენ ისეთი დატვირთული გრაფიკი გაქვს, ნოდიკო, რომ დილის ძილი აუცილებელია, რომ მთელი დღე შემდგომი ენერგიები გქონდეს ამხელა შემოქმედებით წაში. ნოდიკო, საინტერესოა ხვალინდელი ღონისძიების შესახებ, რომ გითხრა, რომელსაც სალომე ბაკურაძესთან ერთად შეთავაზებ თქვენს ერთგულ მსმენელს. მოგვიყვევი, როგორ დაიგეგმა ღონისძიება და რა პროგრამით წარდგებით ხვალ მაყურებლის წინაშე? ესე იგი, მე, ჩემი სალომე ბაკურაძე და ჩვენი ცოცხალი ბენდი საოცარი მუსიკოსებით, რომლებიც პრინციპში ხამზაფხულს შევკრიბეთ. მე და სალომე ბევრი წლის წინ, მაშინ ძალიან არ იყო ტრენდული ბენდთან ერთად მუშაობა, იმ თვალსაზრისით, რომ მაშინ ყველა ფონოგრამებზე მღეროდა, ძალიან ცოტა მომღერალი მუშაობდით ბენდთან ერთად. აი, მე და სალომე მაგალითად ჯეო სტარიდან მოყოლებული, ა სულ ბენდი ყავდა, მე თუ საიჩე სულ ბენდი და ეხა ბოლო რამდენიმე წელი ქონდა წყვეტა. ხო და ეხა ამ ზაფხულს მოკლედ შევკარით რა, ანუ რაღაცნაირად შევკრიბეთ არაჩვეულებრივი მუსიკოსები ერთად, რომ შეგვექმნათ ჩვენი 4 მუსიკოსისგან დაკომპლექტებული ბენდი და არიან 19, 20, 25, 28 წლის ახალგაზრდა საოცარი მუსიკოსები. აი, კარგია. სული პასუხისმგებლობით შემიძლია ვთქვა, რომ მართლა უნიჭიერესი მუსიკოსები და საერთოდ ისეთი თაობაა. ეს თაობა, რომ აი რაღაცნაირად გული გიჩუხდება, იმიტომ რომ იცი რომ ძალიან მაგრები არიან და ანუ შეიძლება მათ დაეხმო და კონდეს მათი იმედი და პროფესიონალიზმს ამჟღავნებენ უკვე თავიანთი შემოქმედებით. ხო, ანუ აი როგორ გითხრათ, ამ ასაკში ესეთი განვითარება და ესეთი პასუხისგებლობა და ესეთი სიყვარული იმ საქმის არასაკეთებს ძალიან მაგარია. ხო და მოკლედ ხვალ 23 ნოემბერს გიორგობას პალესტინასთან როცა ოტიუმში ვიკრიბებით მე სალომე ჩვენი ბენდი და ძალიან ბევრი ადამიანი, იმიტომ რომ ძალიან ცოტა ადგილია, როგორც ვიცი, დარჩენილი. ეჭვიც არ მეპარება, თქვენ გყავთ? ამიტომაც ვიკრიბებით ხვალ ოტიუმში, რომ ჩვენს გულშემატკივარს, ჩვენს მსმენელს ვაჩუქოთ რაღაცნაირი თბილი, პოზიტიური, მხიარული და რაც ყველაზე მთავარია, ძალიან მუსიკალური და ძალიან ხარისხიანი კონცერტი და საღამო. საღამო დაიწყება საღამოს, როგორც კონცერტი საღამოს 9 საათზე დაიწყება. და კიდევ მათთვის, ვინც ახლა გვისმენს და გაუჩნდა სურვილი, რომ ხვალ გესტუმროს, აუცილებლად მალევე უნდა დაარეკოს ნომერზე 5-9-10-10-10, რომ მოასწროს მოკლედ მოხვედრა ჩვენთან კონცერტზე. აუცილებლად ეჭვი არ მეპარება, რომ უამრავი მაყურებელი დაესწრება და თქვენი გულშემატკივარი პირველ რიგში. ნოდიკო, საინტერესოა შენ და სალომეს ერთობლივი შემოქმედებითი ტანდემი, ასე ვთქვათ. უკვე არაერთ სიმღერას ითვლის, ხო, დუეტს გულისხმობ? ვიცი როგორ არის, ანუ ჩვენი მეგობრობა ხდება და რაღაცა ოჯახი ვარ, ძმამიშვილები ვიყავართ. ალბათ მიშვილის ნათლია ვარ. ჩემი პატარა სანტისი ნათლიობამდე ერთი ოჯახი ვიყავით და ზოგადად ხო, ანუ ჩვენი ტანდემი ამ რაღაცა ფორმალურ სახელებს, მეგობრობას, რაღაცებს, კოლეგიალობებს, რაღაცებს წდება. იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ვისთან ერთად სცენაზე და სალომე იმდენად ჩემთვის შეცხორცებული ადამიანია, როგორც ადამიანი, როგორც მომღერალი. იმდენად თავიდან ბოლომდე ვიცნობ ერთმანეთს, სხვა ერთად
სცენაზე თქმა და მუშაობა არის ძალიან კარგი და ბევრად ამარტივებს ყველაფერს და ძალიან კომფორტულია. და ჩვენი ბევრი წლის შემდეგ რომ ჩავწერეთ დუეტი ლირიკო ნენსაძის ირინა სანიკიძის ლექსზე ერთხელ წვიმიან ქალაქში, რომელზეც შემდეგ ნენსან სიჯიკას უნდა კლიპიკა და იგო ბორიკოშკენმა გააკეთა ბრაუში, აი რამდენიმე დღის წინ ნახე ზუსტად YouTube-ში და 19 მილიონზე მეტი ნახვა აქვს. დიდი გამოხმაურება ჰქონდა ნამდვილად. ხო, აი თავის დროზევე დიდი გამოხმაურება ჰქონდა და იცითან როგორი გაგვებედნიერ, აი მან ბალმა რომ ხო ვიცით ხარ რომ მომღერლები რომ დებ კლიპებს, მე ვუსტავთ იმიტომ რომ არ გვაქვს მუსიკალური ტელევიზია და ვიტანჯებით ესე რომ სოციმედიაში გავრცელდეს და ყველა ნახოს და მოკლედ ამ კლიპის შემთხვევაში საერთოდ ბუსტი არ დახჭირდა, საერთოდ ანუ რო დაიდო ყოველ დღე ემატებოდა 50,000-60,000 ნახვა და მე ჩვენ ჩოხში ვიყავით, იმიტომ რომ რა თქმა უნდა იმიტომ გავაკეთეთ რომ მოლოდი მიქონდა რომ სენს მოეწონებოდა, მაგრამ ყოველგვარ მოლოდის გადაჭარვა და დიდი მადლობა ყველას, ვისაც შემიდა სალომეს ესეთი ეს ლამაზი სიმღერა ერთხელ წვიმიან ქალაქში უყვარს და უსმენს. 19 მილიონ ნახვაზე მეტი ჩვენ დიდი წარმატებაა ნამდვილად. და ჩვენი რადიო მსმენელიც საუბრის დასრულების შემდეგ აუცილებლად მოისმის ამ შესანიშნავ სიმღერას. ნოდიკო, საინტერესოა ის კომპოზიტორები, ვის სიმღერებსაც შეასრულებთ? ან პრემიერა ხომ არის ხვალ დაგეგმილი, ამაზეც რომ მოგვიყვეთ. ნახეთ, რა ხდება სალომე ჩაწერა საახალწყო სიმღერა, ასევე ლილი კონცერტის, რომელიც უბრალოდ ეხა ჩაიწერა და დეკემბრამდე ვერ იხილავს მზის შუქს, იმიტომ რომ მზადდება და საახალწყო სიმღერა და დეკემბრამდე უბრალოდ ნოემბერში ძალიან ადრეა. მე ჩემეხება ჩავწერე ასევე ახალი სიმღერა ლევან ანდიაშვილის, რომელზეც კლიპი ნიუ-იორკში გადავიღე ხა და ეს კლიპი ჩამოვიტანე რომ ნესტან სინჯიკაშვილმა უნდა დაამონტაჟოს და მესეც მზადდება და თებერვლამდე ამ სიმღერის და კლიპის პრემიერა არ იქნება. ამიტომ ეხა ჩვენი მსმენელის წინაშე წარვდგებით ჩვენ შემოქმედებიდან იმ სიმღერებით, რომელიც გაჰიტდა და ხალხს უყვარს და მღერის და იცის ძალიან კარგად და ასევე სხვა ცნობილი ძველი თუ ახალი ქართული სიმღერები ჩვენი ვერსიებით, ოღონ ანუ ვიცით როგორ საღამოება ყველა სიმღერას იმღერებს ყველა და არ იქნება არც ერთი სიმღერა ისეთი რომელიც მისცემს მოდუნების საშუალებას ჩვენ მსმენელს. საკმაოდ დიდი პროგრამაა და ამიტომაც მრავალფეროვანი რეპერტუარი. და ძალიან მუსიკალური და ძალიან მრავალფეროვანი რეპერტუარი არის, რაც ჩვენ ძალიან ვიხარია და ვიხარია ჩვენ თვითონაც აი ტონუსში ვართ, როცა ეხა რეპეტიციები გვაქვს ეს ყოველ დღესაც. გენერალური რეპეტიცია უნდა გავიარო მთელი პროგრამა და აი რაღაცნაირად ტონუსში ვართ, იმიტომ რომ ყველა სიმღერა მოითხოვს ხარისხიან შესრულებას, სწორად, კარგად ნამღერს და ნუ ენერგეტიკას და ასე შემდეგ. ну я гоня რომ ხვალინდელი კონცერტი იქნება ძალიან ისეთი პოზიტიური და ყველა მიიღებს დიდ სიამოვნებას, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ამის ყველაფერს გავაკეთებთ. დარწმუნებული ვარ, რადგან ორივე საოცარი ენერგეტიკა გაქვთ და ეს რომ არ გადაედოს მსმენელს და მაყურებელს წარმოუდგენელია, ასე რომ ზუსტად ვიცი რომ ეს აუცილებლად შედგება და მაყურებელი დიდ სიამოვნებას მიიღებს თქვენი კონცერტით. ძალიან დიდი მადლობა ამ კომპლიმენტისთვის, მადლობა ძალიან. ნოდიკო, მადლობისთვის მადლობა ასევე და გამახსარეთ რომ დილით ესე ჩვენს გვიხარიათ თქვენი ხმის გაგონება, მე შემდგომ სიმღერასაც მოისმენ ჩვენი რადიო მსმენელი. ნოდიკო, აქვე უნდა გკითხო, წეღან ნიუ-იორკი ახსენე და შენი ამერიკული ვოიაჟის შესახებ ორიოდე სიტყვა რომ გითხრა. თან რაღაცნაირად მითქვა მოთქმაც იყო არასწორი ფორმულირება შენი საუბრის თუ ინტერვიუსი და მოდი მოგვიყევი რა ხდება და რა გეგმები გაქვს თუნდაც ამერიკის შეერთებულ შტატებთან დაკავშირებით. ხოცავება იყო ინტერვიუ მივეცეთ ჟურნალს გამომაჭენეს გარეკანზე და დააწერეს რაღაცა ისეთი სათაურები რომ თუ შიგნით ინტერვიუს არ წაიკითხავდი მხოლოდ სათაურით იფიქრებდი რომ აა დატოვა საქართველო, წავიდა სამშობლო, დატოვა თუ რაღაცა და ამაზე ათქვა ამბავი. სინამდვილეში ამერიკაში ნამდვილად ვიყავ, იმიტომ რომ სახელმწიფო დეპარტამენტმა ამერიკის მომანიჭა ექსტრაორდინალური ტალანტის არტისტის კარგი ეს მისალოცი ფაქტია ნამდვილად. კი, ნამდვილად. და რაც ნიშნავს იმას, რომ გადმომეცა მუდმივი ცხოვრების და მუშაობის უფლება და შემილია კანონიერად იურიდიულად სწორად ვიმუშაო ამერიკაში და გავაკეთო ჩემი საქმე.
ვიმღერო და ასე შემდეგ კასტინგებზე გავიდე და მოკლედ შეფერხება არ მექნება, რომ მე ვარ ამ სტატუსით მუდმივი მაცხოვრებელი ამერიკის და მაქ უფლება რომ ჩვენ ქვეყანაშიც მოღვაწეობდე და მოღვაწეობდე ასევე ამერიკაშიც და მსოფლიოს ექსპერტიზა ამაზე შეხუდო არაკავ. და ნუ ეს არის რომ მე მომიწია ხა ჩვენ ახეური ტიკიტი და სხვა ხა საქართველოსში ვიქნები. მე გაზაფხულის ალბათ კიდე ცოტა ხნით წავალ, იმიტომ რომ იქაც საქმეები მაქვს, უნდა ვიმღერო და ასე შემდეგ. მე ისევ ჩამოვა და ანუ არსად არ დამიკავს და არ გავარნილა რაკეთთან. ეს იყო ესე მომიწევს ხოლმე დროებით, ხანე კითხობთ და ხანაც აკეთ. ამიტომ იმედია რომ ხა ბევრი გვისმენს, რომ ბევრს საინტერესებს, იმიტომ რომ ეს ინტერვიუ რომ კი დიდი გაუგებრობა მოყვა როგორც გამოჩნდა. ვერ გეტყვით რა რა ხდებოდა, აი მეგონა რომ აი მთელი ყველა, რა ვიცი, 3 მილიონი ქართველი მწერდა, იმდენად დიდი ამბავი, ანუ აჟიოტაჟი მოყვა ამასთან. სინამდვილეში მოკლედ აი ესეთი კარგი ამბავი ხდება ჩემს თავს, ესეთი სტატუსი და ან იქით ვიქნები ხანაც აკეთ და ყოველ შემთხვევაში მე მიყვარს ძალიან ამერიკა. და მაბედნიერებს იყოფნა, მაგრამ ჩემი საქართველო, ჩემი სამშობლო არის ჩემი გული და ბოლომდე ესე ვერ შევილი, ამიტომაც ხან აქეთ ვიქნები და ხან იქით ვიქნები და ბატონო, დიახ. როცა როგორ სადარანაირად ხდება, საჭირო იმის ხელი. ბატონო, ნოდიკო, საინტერესოა ქართველ ემიგრანტებთან ჩატარებული კონცერტები. მათ შესახებ რომ გითხრა, როგორ არიან, რა განწყობით არიან, როგორ გამოეხმაურნენ შენ კონცერტებს? როგორი სიტუაციაა? ფილადელფიაში ვიმღერე. დიახ. 8 ოქტომბერს და 11 ნოემბერს ვიმღერე ნიუ-იორკში და უთხრა თითოეულ მათგანს მადლობა კიდევ ერთხელ ჯერ ერთი ემოციებისთვის, სხვა ემოციებისთვის. და იმისთვის, რომ ორივე დარბაზი იყო სავსე და ბოლოს ნიუ-იორკის კონცერტმა ფილადელფია უფრო მანამდე იყო ერთი ჩატრე და იყო ძალიან სტამბესტავი, იმიტომ რომ პატარა საკონცერტო სივრცეში იყო. ვერსალის კულტურის ცენტრი ხია. და ნოდიკო კორაფაშვილი არის იქ ჩემი მეგობარი ცხოვრობს, რომელმაც გაუწია ორგანიზება და ნიუ-იორკი იყო გამოფენამდე ორი დღით ადრე და მოკლედ იქ მაკაზაბახიძე იყო ორგანიზატორი და აი როგორ გითხრათ, წამოვედი დიდი რაღაცა მუხტით და ემოციებით, იმიტომ რომ აი ორ დღეში მოფენავდი და ისე შევიშე ემოციებითან, ძალიან ბევრი ხალხი იყო. კონცერტის დღეს აბსოლუტურად ყველა ბილეთი გაიყიდა, რაც დარჩენილი იყო და ძალიან ბევრი ადამიანი მერე ვინც ხო ის ამერიკაში როგორ არის ყველა მუშაობს და თათ არის ძალიან ძეცება თუ არის და ვინც მოიცალა და ვინც დარეკარო კონცერტზე გვინდა მოხდეს თუ რაღაც, აი ბევრი ვეღარ მოხდა სამწუხაროდ კონცერტზე, იმიტომ რომ ფიზიკურად ნუ რაღაც რაოდენობაზე მეტი აღარ ეწეოდა დარბაზში. ხო და იყო ძალიან ტკბილი, ძალიან გემი. ემოციური იქნებოდა დარწმუნებული ვარ, დიახ. საუბარი ტაში. ცემლიც ამავდროულად და მოკლედ ინი შერმადინი იყო ჩემთან ერთად, ჩემი მეგობარი. ჩვენი არაჩვეულებრივი მომღერალი, დიახ. ამერიკის მოქალაქეცა და საქართველოს მოქალაქეცა, ხო და? დიახ. მედანინი ვიმღერეთ რამდენიმე დუეტი და მოკლედ აი დაგაცნაირად ბედნიერი ადამიანი ვარ, ხო სულ ამბობ და მადლობა გმერს და სამყაროს, რომ ვაკეთებ მუსიკას, რაც ყველაზე ძალიან მიყვარს. და მე ამ ყველაფერს მოყვება საპასუხოდ ასევე დადებითი ემოცია და ენერგეტიკა, ნამდვილად. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მე ვქნებოდი ალბათ უმადური ადამიანი ეს ყველაფერი, რომ ვერ დავინახო და მე ვერ დავაფასო და ამიტომ მადლობა გმერს ყველაფრისთვის და მადლობა ჩემ მშობლებსა. კიდევ ყველას მადლობა, ვისაც უბრალოდ აი შორიდან ესე უყვარს ნოდიკო და უსმენს ნოდიკოს და გულშემატკივრობს. გულშემატკივრობთ ჩვენს რადიო სივრცე აუცილებლად, გულშემატკივრობთ ხვალინდელ საღამოზე ნოდიკო, წარმატება მინდა გისურვოს შენ და სალომეს. დიდი მადლობა, ხვალ ყველას გელოდებით ოტიუმში. აუცილებლად, აუცილებლად, დაგემშვიდობები, საუკეთესო სურვილებით, ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებ.